Sancțiile შემდეგ ღია მუქარა კიევიდან ოფიციალური თბილისის მისამართით რიტორიკა მწვავდება. Უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მრჩევლის განცხადებამ ქართული პოლიტიკური სპექტრის დიდი ნაწილი გააკვირვა. Ალექსეი არესტოვიჩი საქართველოში ძალების პროექცირებას აანონსებს და მიხეილ სააკაშვილის მიღწევების გახსენების ფონზე პრორუსულად მოხსენიებულ საქართველოს ხელისუფლებას მწვავე დაკრიტიკებს. Მილიონი ჩვენი ნაომარი ადამიანისთვის ყოველთვის მოიძებნება სამუშაო უახლოეს მომავალში პოსტსაბჭოთა სივრცეში. Არესტოვიჩის ამ განცხადებას თბილისი და მძაფრი რეაქციები მოხვა. Ახალგზავნილს მიღმა პარტნიორი ქვეყნის წინააღმდეგ ძალის გამოყენების მუქარას და პროვოცირების მცდელობას ხედავს მართველი გუნდი და ანონსდა რეაგირებაც. Მომავალ კვირას ქართული ოცნება განმარტებების მიღებას ყირიმის პლატფორმის ფორმატში დაგეგმილ შეხვედრაზე უკრაინის რადას ვიცესპიკერისგან შეეცდება. Დღევანდელ განცხადებას, ისევე როგორც გუშინ უკრაინის პრეზიდენტის მხრიდან ბიძინა ივანიშვილის 4 ნათესავის მიმართ სანქციების დაწესებას ორი ქვეყნის ურთიერთობისთვის დამაზიანებლად მიიჩნევს ოპოზიციის ნაწილიც. Ucrainis frontis khazidan gakhsneli pirdapiri politikuri tsetskhlis sakartvelos tsinaamdeg upro intensiuri khteba. Satsetskhle pozitsiebis martvas megobari sakartvelos tsinaamdeg arakhamia Podoliaki Arestovichis trio aravis utmobs, tumtsa prezident Zelenskis mrchveli dghevandeli gantskhadebit politikur tsenaze ashkarad datsinaurda. Rusul mobilizatsias sakartveloshi gamokceuli rusetis mokhalakheebis sababit suverenul kveqanashi jaris sheqvana im kveqnis kargat tsnobili da akhamde areertgzis aprobirebuli tekhnologia romelsats akhla tavad Ukraina upro manamde ki sakartvelo ebrzoda. Ჩვენ მოვაქცენტ იქ ძალის პროექცირებას. Მოგვიწევს ქართველების გადარჩენა, მოლდოვის გადარჩენა, სომხეთის გადარჩენა, ყველას გადარჩენა. Ეს კარგი ისტორიაა, რადგან მილიონი ჩვენი ნაომარი ბიჭისა და გოგოსთვის ყოველთვის მოიძებნება სამუშაო უახლოეს მომავალში პოსტსაბჭოთა სივრცეში. Მშვიდობის მყოფელები, სტაბილიზაციური ოპერაციები, ჰუმანიტარული ოპერაციები და ასე შემდეგ. Ეს ყველაფერი ხომ როგორღაც წესრიგში იქნება მოსაყვანი. Აღიქმება თუ არა ეს მილიტარისტული მუქარა უკრაინის ოფიციალურ პოზიციად, ეს უცნობია, თუმცა პრეზიდენტ ზელენსკის კაბინეტი მის არცერთ განცხადებას აქამდე ოფიციალურად არ გამიჯნია. Ucrainel politicos ta natsili sakartvelos mtavrobas rom arqalobs es tavadan politikosebis khridan araertkhil gashgherebula iseve rogorc saidumlo araris kartuli martvelobis matvis sasurveli da misaghebi modeli. Ეს არის კატასტროფა, მით უმეტეს პრორუსული მთავრობის გათვალისწინებით, რომელსაც არ აქვს უნარი მიიღოს გადაწყვეტილებები და გაანადგურა ყველაფერი, რაც შექმნა სააკაშვილმა. ხელახლა კორუმპირებული პოლიცია, სადაც ყველაფერი იყიდება, როგორც თავად ქართველები ამბობენ და ასე შემდეგ. Ეს რა თქმა უნდა ეროვნული უსაფრთხოების გრანდიოზული პრობლემაა. წარმომიდგენია, როგორ იგლეჯენთ მას ისინი, ვინც დღეს საქართველოში პატრიოტულად არის განწყობილი სპეცსამსახურებში, მთავრობაში. Როგორ უნდა გადაწყდეს ეს დიდი პრობლემა? Ეს აშკარად რუსული მოდელი, რომელიც არასასურველი მთავრობის შეცვლისთვის მილიტარისტული პოლიტიკის წარმართვას გულისხმობს, უკრაინელი პოლიტიკოსების ერთი ნაწილისთვის აშკარად სხვანაირად ითარგმნება და იმ რიტორიკის გაგრძელებაა, რომლის მიხედვითაც საქართველოს შველა ჭირდება. Მაშველი კი ხალხის მსახურია, უკრაინელი ხალხის, მაგრამ როცა ქართული გვარი გაქვს, მაშინ შენი პასუხისმგებლობა ალბათ ისტორიულ სამშობლოზეც ვრცელდება. Salami ქართველ ხალხს. Მე როგორც დაკვირდით ვაგრძელებ მუშაობას ქართველი ოლიგარქების დასანქცირებაზე, რომლებიც ხელს უშლიან თავისუფალ საქართველოს შეუერთდეს ევროკავშირს. ბიძინა ივანიშვილის მთელი გარემოცვა დღეს პრეზიდენტის ბრძანებით დასანქცირდა. Უახლოეს მომავალში იმედი მაქვს, რომ ქართული მედიაც გამოაქვეყნებს ივანიშვილის სანქცირებული მოლარეების გვარებს. Პირველ რიგში მას ვურტყამთ ფინანსებზე. ეს ჩვენ ამერიკელებისგან ვისწავლეთ და ამის შემდეგ იერიშს მივიტანთ თავად ივანიშვილზე. Იმედი მაქვს, ეს კარგი ამბავი არის თავისუფალი საქართველოს. Am განცხადებაში ამერიკის ხსენება აჩენს განცდას, რომ სანქციები უკრაინამ საქართველოს 4 მოქალაქეს ამერიკულ მხარესთან კონსულტაციების შედეგად დაუწესა. განკარგულება პრეზიდენტ ზელენსკის ხელმოწერით პოლიტიკიდან წასული ბიძინა ივანიშვილის ნათესავებს უკრაინის ტერიტორიაზე ქონებრივ შეზღუდვებს უწესებს. თუმცა რა შუაშია ამ ვიდეო მიმართვაში ამერიკის შეერთებული შტატების ხსენება, ეს საქართველოში ამერიკის ელჩისთვის გაუგებარია. Ეს კითხვა ალბათ უნდა მიემართოს უკრაინის მთავრობას და პრეზიდენტ ზელენსკის. რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, როდესაც ჩვენ რაიმე სანქციას ვაწესებთ, ეს ცხადდება საჯაროდ, ქვეყნდება ვებგვერდზე და არ ხდება წინასწარ ამის განხილვა. ბიძინა ივანიშვილის ძმა, ძალი, დეიდაშვილი და დეიდაშვილის შვილი. არცერთ მათგანს ქართულ პოლიტიკასთან არავითარი შეხება არ აქვს. უცნობია ფლობენ თუ არა რაიმე სახის ქონებას, რომელიმე მათგანი უკრაინის ტერიტორიაზე. Რაც იმას ნიშნავს, რომ ზელენსკის მიერ ხელმოწერილ განკარგულებას უკრაინის ტერიტორიის გარეთ მხოლოდ იმედის მომცემი ძალა აქვს და ისიც მხოლოდ ქართული ოპოზიციის ნაწილისთვის. Მე მინდა გამოთქვა პირველ რიგში ძალიან დიდი შეშფოთება და წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ რეალურად საქართველოს მოქალაქეები, არაფორმალური მართველის უშუალო წარმომადგენლები, ბიზნეს ინტერესების დამცველები, ბიძინა ივანიშვილის ოჯახის წევრები მოხვდნენ კაბაევასთან, აბრამოვიჩთან,
და სხვა რუს ოლიგარქებთან ერთად იმ სიაში, რომელიც საფრთხეს უქმნის Ucrainis gamarjobas. Bizina Ivanishvili da sancțirdeba da man ძალიან კარგად იცის რატომ არ არის ამ სიაში და ეს ძალიან კარგად იციან ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ეს ერთი. Მეორე, სანქციები გაფართოვდება, ჩვენ ამაზე საუბრობთ ძალიან დიდი ხანია. Უკრაინაში სანქციებზე მთავრობის მიერ მოწვეული საერთაშორისო ექსპერტთა ჯგუფი მუშაობს. მას მაიკ მაკფოლმი ხელმძღვანელობს. Ყველა სანქცირებული პირი, რომელზეც შემდეგ მსჯელობას ევროპისა და ამერიკის შესაბამისი სტრუქტურები ახორციელებენ, ჯერ ექსპერტთა ამ ჯგუფმა უნდა განიხილოს. Ამ ჯგუფის გვერდის ავლით, უკრაინის მთავრობამ სანქციები მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს დაუწესა და ყოველგვარი დასაბუთების გარეშე, რაც საქართველოში აჩენს განცდას, რომ უკრაინა ამით პარტნიორი ქვეყნის პროვოცირებას ცდილობს. Ძალიან სამწუხაროა, რომ რუსეთის ფედერაციის შემდეგ უკრაინა აღმოჩნდა ის ქვეყანა, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს უწესებს სანქციებს. Ძალიან სამწუხაროა, ჩვენ რა თქმა უნდა უკრაინას მხარს უჭერთ, ვეხმარებით ყველა მხრივ, რამფრითაც ჩვენთვის ეს არის შესაძლებელი, როგორც პოლიტიკურ განზომილებაში, ასევე ჰუმანიტარულ განზომილებაში. Da, ის ბოლო ნაბიჯი, რაც ჩვენ ვიხილეთ, არის манифестаცია და კულმინაცია იმ ანტი, ასე ვთქვათ, საქართველოს წინააღმდეგ მიმართული რიტორიკის, რასაც ჩვენ ვისმენდით ბოლო თვეების განმავლობაში. Გაუგებარია მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები საქართველოს მოქალაქეების მიმართ და ეს ჩვენ ადრეც ვიხილეთ, როდესაც ერთ-ერთი მაღალჩინოსანი პირდაპირ მოუწოდებდა საქართველოს ომში ჩართვისკენ. Ამ ყველაფერზე საქართველო არ წამოეგოდა პირიქით, ვცდილობთ რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ მშვიდობა, დავიცვათ ჩვენი ეროვნული ინტერესები, დაუდგეთ გვერდით უკრაინელ ხალხს. Ომის და სანქციების მუქარ ახლა ორი ქვეყნის ურთიერთობებს დამატებით დაძაბულობას უქმნის. 400-მდე მხარდაჭერილი საერთაშორისო რეზოლუცია, რამდენიმე 1000 შეფარებული უკრაინელი დევნილი და 10-ობით მილიონის ჰუმანიტარული დახმარება. Ეს იმ მიზეზთა არასრული ჩამონათვალია, რომლის გამოც ქართულ პოლიტიკაში უკრაინის მთავრობის პოზიცია განსაკუთრებით უბედურეთ. მისგანაც არ უნდა მოდიოდეს არ ვიზიარებ, მაგრამ ასევე ფაქტია ის, რომ ეს მოწოდებები, რომლებიც თქვენ ახლა დააციტირეთ, ეს არ არის უკრაინის სახელმწიფოს ოფიციალური პოზიცია. Ამის თქმის მყარ საფუძველს მაძლევს ის შეხვედრა, რომელიც საპარლამენტო დელეგაციას ჰქონდა კიევში, ბუჩასა და ირპენში, სადაც ჩვენ ხვდებოდით პარლამენტის თავმჯდომარის და სხვა ოფიციალური პირების დელეგაციას უკრაინის მხრიდან. ცუდი განცხადებები არის, ძალიან ცუდია და კიდევ ერთხელ ვამბობ, სადღაც უნდა გაჩერდეს ქართული მხარეს და უკრაინული მხარეს, სადღაც უნდა გავჩერდეთ რაღაც ერთ ორკვირიანი დუმის რეჟიმი უნდა დავიცვათ და შემდეგ დავიწყოთ ერთმანეთისკენ ნაბიჯების გადადგმა, იმიტომ რომ ეს რაღაც მაგონებს. Ат сабавшо бахში რო ბავშვები ჩხუბებენ და რო ვეღარ ჩერდებენ სიტყვას რო არ არჩენენ ხოლმე ერთმანეთს რო ვიღაცას რომ უნდა რო აი ბოლო სიტყვა მან თქვას და ახლობით ესეთ რაღაცას გავს ახლა ეს და სირცხვილია ჩვენიც და უკრაინის მით უმეტეს ესეთ ძალიან მნიშვნელოვან მომენტში ხატოვანი გამონათქვამები გონია უფრო და ესე ვთქვათ იმედიანი იმედის მომცავი განცხადებები გამხნევებელი განცხადებები და არა რაიმე სერიოზული ქმედებები უნდა იდგეს ამ ყველაფერს უკან არა თავის ხალხს, არა თავის ადამიანებს, თავის ასე ვთქვათ, ჩვენ არა მარტო უკრაინის ტერიტორიებს გავათავისუფლებთ, არამედ საქართველოსაც, მოლდოვეთსაც გავათავისუფლებთ. ეს არის აი ჰეროიკული რიტორიკა, რომ წმენა შეიტანოს საკუთარ მოსახლეობაში. არ მგონია ნორმალური იყოს, აი ნორმალური იყოს ადამიანი, ან ამ ქვეყნის სამსახურში მდგომი იყოს ადამიანი, რომელიც დღეს ჩათვლით, რომ უკრაინელი ხალხის შეგულიანებას სჭირდება საქართველოს წინააღმდეგ ომის დამოკრება. არ მგონია ეს ასე იყოს და ვინმე თუ განსხვავებულად ფიქრობს და ეს გამოვიდეს და ეს თქვას. საინტერესოა თვითონ ევროკავშირის ხედვა ამასთან დაკავშირებით, როდესაც ევროკავშირისკენ მიმავალი კანდიდატი სახელმწიფოს ხელისუფლების წარმომადგენელი ხელისუფლების სახელით მოლაპარაკე პიროვნება იძახის, რომ მეორე ევროკავშირისკენ მავალ სახელმწიფოში ის გეგმავს ჯარისკაცების გზით ხელისუფლების შეცვლას. აი ამაზე როგორი იქნება მათი დამოკიდებულება? ეს აბსურდია და რაც მალე მოახდენს მაგალითად პრეზიდენტი ზელენსკი ან ზოგადად უკრაინის სახელმწიფო ამ ყველაფრისგან გამიჯნას, ამ ყველაფრისგან ნეიტრალურ დასაკვირველია უკეთესი. Მე არ ვიცი ამას დიპლომატიურ კულტურული პასუხი ეკუთვნის, ცოტა სხვანაირი პასუხი ეკუთვნის თუ რა ეკუთვნის, იმიტომ რომ გამოუგნებელია ასეთი განცხადებები მაღალი ჩინის მქონე თანამდებობის პირის მხრიდან, თუმცა ეს არ არის პირველი შემთხვევა. Ალბათ ჯობს რომ უკრაინის მაღალჩინოსნებმა
მიხედონ უკრაინელ ხალხს, რომელიც უმძიმეს ვითარებაშია, განსაცდელშია. Ის რაც არახამიამ დააკლო, არესტოვიჩმა გააგრძელა ორივე მერთად კი ქართულ-უკრაინული ურთიერთობების ახალ ეტაპზე გადაყვანა შეუწყო ხელი. Როგორი იქნება ორი ქვეყნის ურთიერთობებში ეს ეტაპი, ეს ახლა მთავარი კითხვაა და მის გარკვევაში დიდ როლს სავარაუდოდ ყირიმის პლატფორმის სამიტი ითამაშებს, სადაც უკრაინისა და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეებს შეხვედრის შესაძლებლობა ექნებათ.